უკრაინის წარმატებული კონტრშეტევის პარალელურად დასავლეთი დახმარების პაკეტის დახმარების ახალ პაკეტზე მუშაობს ვაშინგტონიც. უკრაინას დავეხმარებით იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც საჭირო იქნება. ეს განცხადება ამერიკის ხმასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში თეთრი სახლის ეროვნული უშიშროების საბჭოს სპიკერმა გააკეთა. ჯონ კირბი აცხადებს, რომ ვაშინგტონი უკრაინისთვის დამატებით $11 მილიარდზე მეტის გამოყოფას გეგმავს. რაც შეეხება მოლაპარაკებებს ვაშინგტონში, ფიქრობენ, რომ ეს გადაწყვეტილება ზელენსკიმ უნდა მიიღოს. თეთრი სახლის და ამერიკელი კანონმდებლობის პოზიციებს ამერიკის ხმის რეპორტიორი საბა გუჯაბიძე გაგვაცნობს. ომიდან 7 თვის თავზე და წარმატებული კონტრშეტევის პირობებში უნდა დაიწყოს თუ არა უკრაინამ რუსეთის ფედერაციასთან მოლაპარაკებები. ეს არის მთავარი კითხვა, რომელსაც ვაშინგტონის ანალიტიკური წრეების წარმომადგენლები სვამენ. თეთრი სახლის პოზიცია კი ამაზე მკაფიოა. ბაიდენის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ამაზე გადაწყვეტილება უკრაინის დემოკრატიულად არჩეულმა პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ უნდა მიიღოს. თეთრი სახლი კი დაუჭერს მხარს პრეზიდენტ ზელენსკის ნებისმიერ გადაწყვეტილებას. ამბობს ამერიკის ხმასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამ თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების მრჩევლის სპიკერი ჯონ კირბი. ჩვენ გვჯერა, რომ ეს გადაწყვეტილება პრეზიდენტმა ზელენსკიმ უნდა მიიღოს. მან უნდა გადაწყვიტოს, როდის დაჯდება მოლაპარაკებების მაგიდასთან. მან თქვა, რომ ჯერ არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ეს პროცესი დაიწყოს. მის ამ გადაწყვეტილებას ჩვენ პატივს ვცემთ. მინდა აღნიშნო, რომ ბატონმა პუტინმა ნათლა თქვა, რომ ის არ არის დაინტერესებული ბრძოლის შეწყვეტით. ცხადია, ჩვენ გსურს, რომ ეს ომი დაასრულდეს. დიპლომატიური გადაწყვეტა იქნებოდა სასურველი ვარიანტი, მაგრამ ბევრად უფრო სასურველი ვარიანტი იქნებოდა ბატონმა პუტინმა. უბრალოდ შეაჩეროს ეს ომი დღეს. მას არ სჭირდება უკრაინაში ყოფნა. არასდროს სჭირდებოდა ეს. ასე რომ მას შეუძლია ეს ომი დღეს დაამთავროს მოლაპარაკებების გარეშე. მან ამისთვის რუსეთის ჯარები უნდა გაიყვანოს უკრაინიდან და შეაჩეროს უკრაინელ ხალხზე ძალადობა. ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ უკრაინის და უკრაინის პრეზიდენტ ზელენსკის მხარდაჭერას. როგორც პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, იმდენ ხანს რამდენი საჭირო იქნება. ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ როგორც სახელმწიფო მდივანმა ბლინკენმა თქვა, უკრაინა შეუძლია წარმატებას მიაღწიოს მოლაპარაკებების მაგიდასთან, ისევე როგორც ბრძოლის ველზე. რასაც დღეს უკრაინაში ვხედავთ, არის პუტინის სიზღი უკრაინის კულტურის მიმართ. ის ახორციელებს დარტყმებს სამოქალაქო სამიზნეებზე, რათა დასაჯოს უკრაინელი ხალხი ბრძოლის ველზე მათი სამხედროების წარმატებული შეტევის გამო. მოლაპარაკებების საკითხი უკრაინაში ამ დროისთვის აქტუალური არ არის. პრეზიდენტი ზელენსკი ამბობს, რომ უკრაინა სჭირდება დამატებითი შეერაღება დასავლეთისგან და კერძოდ უკრაინის პრეზიდენტი ამერიკას და დასავლელ პარტნიორებს სთხოვს, რომ გაუგზავნოს შორადიუსზე მოქმედი სარაკეტო სისტემები. ზელენსკი ამბობს, რომ ამის საჭიროება ახლა ყველაზე დიდია და ელოდება დახმარებას. დახმარების ახალ პაკეტში არის ყველა ის შეიარაღება, რომელიც ვიცით, რომ უკრაინელებს ძალიან სჭირდებათ. იყენებენ მას ყოველდღიურად წარმატებული კონტრშეტევის ფარგლებში. სწორედ ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ მათ ეს შეიარაღება უფრო მეტი ჰქონდეთ. იქნება ეს ჰაიმარსები, მოწინავე სარაკეტო სისტემები თუ სხვა. ბატონმა პუტინმა რუსული ჯარები უნდა გაიყვანოს უკრაინიდან და შეაჩეროს უკრაინელ ხალხზე ძალადობა. მე მხარს უჭერ უკრაინას მივაწოდოთ ყველა საჭირო იარაღი, რომლითაც ისინი მოსახლეობის დაცვა შეძლებენ და ასევე მიაღწევენ გამარჯვებას. ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია. გამარჯვების გარეშე პუტინის მოსაზრებები ვერ შეიცვლება. მან ყველა საერთაშორისო შეთანხმება დაარღვია. ახლა მნიშვნელოვანია გამარჯვება. აბსოლუტურად მხარს უჭერ პრეზიდენტის ამ ინიციატივას. მე მჯერა, რომ კონგრესი პრეზიდენტის წინადადებას მხარს დაუჭერს, რადგან პუტინს ეს არ სურდა, მაგრამ მისმა ამქმედებებმა. ჩვენ, დემოკრატები და რესპუბლიკელები, გაგვაერთიანა. გაერთიანა ნატო, ევროკავშირი. მე შემიძლია დავარწმუნო უკრაინელი ხალხი, რომ ამერიკელი ხალხი მათ გვერდით დგას და ბოლომდე დაეხმარება. მე მხარს უჭერ დამატებითი დახმარების გამოყოფას. არ ვიცი, ეს იქნება თუ არა $11 მილიარდი, რადგან პრეზიდენტს არ დაუკონკრეტებია. პარტიებს შორის მუშაობა გრძელდება და ამ კვირაში შევჯერდებით განგრძობითი რეზოლუციის ფარგლებში უკრაინისთვის დახმარების გაგრძელების საკითხზე. მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება. ჩვენი დასავლელი მოკავშირეების დახმარება უკრაინისთვის უმნიშვნელოვანესია. ჩვენ მათ მივაწვდით ინსტრუმენტებს, რათა დაიცვან თავი. მოიგონ ომი და დარწმუნდნენ, რომ მომავალში ომი აღარ იქნება. უკრაინამ ნათლა თქვა, ჩვენ ვიბრძოლებთ, მაგრამ თქვენ უნდა მოგვაწოდოთ იარაღი და ჩვენ ამაში დავრწმუნდით. ომის განმავლობაში უკრაინამ ამერიკის შეერთებული შტატებისგან $15 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი დახმარება უკვე მიიღო. ახლა კი როგორც გავიგეთ, ვაშინგტონში მსჯელობენ იმის შესახებ, უნდა გამოიყოს თუ არა უკრაინას დამატებით $11 მილიარდი დოლარის ოდენობის დახმარება.